Practically, the rule that the sports and physical activity is necessary to be able to achieve a regular physical activity is necessary to be able to recommendations. Organizers of the project are discussing the problems of the competition. Საქმე იმაშია რომ ფიზიკური აქტივობა არის უაღრესად მნიშვნელოვანი, როგორც ბავშვის განვითარების ხელშეწყობისთვის, ის ხელს უწყობს არამხოლოდ ფიზიკურ განვითარებას, არამედ ხელს უწყობს გონებრივ განვითარებას და სხვადასხვა დაავადებების პრევენციას, რომელიც გავრცელებულია მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში. ეს არის უკვე ინფორმაციის მიწოდება მაქსიმალურად ფიზიკურ აღზრდის მოსწავლეებისთვის, თუ როგორ უნდა ჩაერთოს გოგონა უფრო აქტიურად სპორტში, ფიზიკურ აქტივობებში და ის ტენდენცია ზოგადად სპორტი და ფიზიკური აქტივობა არ არის გოგონას დამახასიათებელი საქმიანობა, ეს რა თქმა უნდა ასე არ არის.